კაროჩე, ესენი ნახე პროსტა რა დღეში არიან, ბიჭო, მაგიჟებენ ესენი. თქვენ გენაცვალე. ჩემი ლამაზი ყველა აი ესე. ესე ხედე ბიჭო, ესე მაგიჟებენ ესენი. ჭკუიდან გადავყავა რა მათ ბიჭო. ეს არის უფროსი კატა, ანუ რა და მაგრად ზრუნავს, ეს პატარა არის, ლეკვი არის, გაიგებ? <laughs> სადღაც ორი თვის, ორი თვე ნახევრის არის და ასწავლის ყველაფერს ეს კატა. ეთამაშება რაღაცეები და ეს აღარ შორდება. ეხლა სულ ამასთან ერთად უნდა წოლა, ანუ სახლში მყავს ხოლმე ძირითადად, მაგრამ ეხლა გამოდის და ამ კატასთან უყვარს წოლა, გაიგე? და აღარ შორდება ამ კატას და მეც ეხლა ძალავნებურად მივიჩვიე, რომ ძაღლს რადგანაც სიამოვნებს, ხო ხვდებით არა?